ბათუმში მიმდინარე კონფერენციას ევროკავშირის გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხების ევროკომისარი ესტრეფა ზღვისპირა ქალაქი შტეფან ფულეს მიხელ სააკაშვილმა პირადად დაათვალიერებინა. აჭარის სანაპირო ზოლი მან თურქმენავიდან დაათვალიერეს, რომელსაც პრეზიდენტი თავად მართავდა. ბათუმის აეროპორტში დაშვების შემდეგ სააკაშვილმა ევროკომისარს ბათუმის ახალი პროექტები გააცნო. Logic solar panels like green things there and then this lab construction site also yeah this is this yes prominent road, this is cool. So this the tower will be 135 meters tall. So this is the full view I show you this.